Ასოდე შეგუება ოკუპაციას ქვეყნის ევროპული არჩევანი კონსტიტუციით არის გარანტირებული. 2020 წლის არჩევნები კი თავისუფალ, დემოკრატიულ და გამჭვირვალე გარემოში ჩაივლის. ეს მთავრობის მეთაურმა გაეროს უთხრა. პანდემიაზე საუბრისას აღნიშნა, რომ COVID-19-მა განსხვავებული შესაძლებლობების ქვეყნები ერთი გამოწვევის წინაშე დააყენა. ამ ვითარებაში კი ერთობის მნიშვნელობა კიდევ უფრო მძაფრად გამოჩნდა. Ძალა ერთობაშია. საქართველოს გერბზე დატანილი ეს სიტყვები პრემიერ-მინისტრმა გენერალური ასამბლეის სესიის მონაწილეებს უთხრა და მსოფლიოს შეახსენა, რომ ვირუსთან ბრძოლის გზაზე ეს ერთადერთი გამოსავალია. გიორგი გახარია გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალურ ასამბლეას ქართულ ენაზე მიმართა. Სიმბოლურია, რომ წელს გაეროს 75 წელი შეუსრულდა და პირველი შემთხვევაა, როდესაც გენერალური ასამბლეა დისტანციურად ტარდება. Მიზეზი აქაც კორონავირუსია. ნათია სონგულაშვილი გვიერთება პრემიერის გზავნილებით, სადაც პანდემიისას საქართველოს მიერ შექმნილ გამოცდილებაზეც არის საუბარი. Премьер-министрმა მიმართვა პანდემიაზე საუბრი დაიწყო, აღნიშნა ის, რომ გაეროს ასამბლეის ისტორიაში პირველად იმართება ასამბლეა დისტანციურად და ამ ფორმატს გიორგი გახარიამ ისტორიული უწოდა, ისტორიული, რადგან დისტანციური ჩართვის მიზეზი აერთიანებს ყველას და მთელი მსოფლიო ებრძვის COVID-19-ს. ბუნებრივია, გიორგი გახარიამ ხაზი გაუსვა იმ პროგრესს, რაც საქართველოს კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლაში აქვს. ჩვენ ყველა ერთად განსხვავებული შესაძლებლობების სახელმწიფოები აღმოჩნდით სრულიად ახალი, უფრო რთული გამოწვევის წინაშე. ზირთულეების მიუხედავად, საქართველოში ჩვენ მოახერხეთ გამკლავებოდით პანდემიის შემოტევას, რაც დაინახა და ერთხმად აღიარა მთელმა მსოფლიომ. COVID-19-თან ბრძოლაში პროაქტიული გადაწყვეტილებების, ხელისუფლების, ექიმებისა და ეპიდემიოლოგების თავზაუზოგავი შრომის და, რაც მთავარია, ჩვენი მოქალაქეების მაღალი პასუხისმგებლობის და სწორი მენეჯმენტის წყალობით მივახციათ იმას, რომ საქართველო კვლავ მწვანე ზონად რჩება. ამაყივარ, რომ პანდემიის მიუხედავად სულ რამოდენიმე დღის წინ ჩვენს ქვეყანაში გაიმართა გაეროს მსოფლიოს ტურიზმის ორგანიზაციის აღმასრულებელი საბჭოს 112-ს ხდომა. Მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს მეგობარ ქვეყნებს, ამერიკის შეერთებულ შტატებს, ევროკავშირს, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებს, რომელთა დახმარება უმნიშვნელოვანესი იყო პანდემიის პირველ ტალღასთან გამკლავებაში. რა თქმა უნდა, განსაცდელი არსად წასულა, ვირუსი ისევ გვიტევს, მაგრამ ჩვენს მიერ დაგროვილი ცოდნა გვაძლევს საშუალებას სიტუაცია თანმიმდევრულად ვმართოთ და ყველას გაუზიაროთ საქართველოს წარმატებული გამოცდილება. Უფრო რთულ გამოწვევად პრემიერ-მინისტრმა დაასახელა ოკუპაცია, აღნიშნა, რომ რუსეთი ამ დრომდე არასრულებს ნაკისრვალდებულებებს. გიორგი გახარია მსოფლიო საზოგადოებას მოუწოდა ქმედებებისკენ, ხოლო მოუწოდა რუსეთსაც, რომ იყოს კონსტრუქციული ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატში. გარდა ამისა, პრემიერ-მინისტრმა ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებლებსაც მიმართა. საყოველთაოდ ცნობილია, რომ 2008 წელს საქართველოს წინააღმდეგ რუსეთმა განახორციელა ღია, ფართომასშტაბიანი სამხედრო აგრესია, რომლის შეკავება საერთაშორისო თანამეგობრობის, პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის მტკიცე მხარდაჭერით გახდა შესაძლებელი. აქ გაეროს შტაბ-ბინაში ყველამ კარგად იცის, რომ საქართველოს განუყოფელი ტერიტორიების 20% აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი ოკუპირებულია რუსეთის მიერ. დღესაც კი, როდესაც მთელი მსოფლიო კორონავირუსის პანდემიას ებრძვის, რუსეთის ფედერაცია არწყვეტს უკანონო ბორდერიზაციას, პროვოკაციებს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ინტენსიურად არის გამოყენებული ჰიბრიდული ომის ინსტრუმენტები, მათ შორის დეზინფორმაციული შეტევები პანდემიასთან ბრძოლის ეროვნული ინფრასტრუქტურის მთავარ ობიექტზე, რიჩარდ ლუგარის სახელობის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის დაცვის კვლევით ცენტრზე. უკანონო სამხედრო წვრთნების, ბორდერიზაციის, მავთულ ხლართების და სხვა ხელოვნური ბარიერების აღმართვის ფონზე ოკუპაციის მძიმე ფასის გადახდა პირველ რიგში უწევს კონფლიქტით დაზარალებულ მოსახლეობას, რომლებიც ჰუმანიტარულ კრიზის განიცდიან, დაკარგული აქვთ ცდომა საკუთარ კარმიდამოზე, უწეთ ცხოვრება რეალობაში, სადაც გადასასვლელების ჩაკეტვა, ოჯახების კიდევ უფრო დაშორება ყოველდღიურობაა, სადაც მათ წართმეული აქვთ მიმოსვლის თავისუფლება, საკუთრების უფლება, განათლების უფლება, ცდომა ელემენტარულ სამედიცინო სერვისებზე, ადგილი აქვს ადგილობრივების გატაცებას, წამებას და მკვლელობას. Აუცილებლად უნდა გაგახსენოთ ჩვენი მოქალაქეების, გიგა 82-ის, არჩილ ტატუნაშვილის და დავით ბაშარულის სახელები, რომლებიც საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა სიცოცხლეს გამოასალმეს. საქართველო არასოდეს შეეგუება ოკუპაციას. საქართველოს თითოეული მოქალაქის სახელით მოუწოდებ მსოფლიოს საზოგადოებას სათანადო შეფასება მისცეს რუსეთის უკანონო ქმედებებს, რათა ერთობლივი ძალისხმევით ვაიძულოთ ის შეასრულოს საერთაშორისო ნორმები და ნაკისრივალდებულებები, მათ შორის 12 აგვისტოს შეთანხმება. მოუწოდებთ რუსეთს
კონსტრუქციული პოზიცია დაიკავოს ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების ფარგლებში, სადაც გაეროს, ეუთოს, ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატების მონაწილეობით განვიხილავთ აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონთან დაკავშირებულ უსაფრთხოების და ჰუმანიტარულ საკითხებს. როგორიცაა რუსეთის მიერ საქართველოს წინააღმდეგ ძალის არ გამოყენება, ჯარების გაყვანა, უსაფრთხოების საერთაშორისო მექანიზმების შექმნა და იძულებით გადაადგილებულთა და ლტოლვილთა საკუთარ სახლებში დაბრუნება. საქართველოს ხელისუფლება თავის მხრივ ძალის ხმევას არ იშურებს, რომ დაკეტილი საოკუპაციო ხაზის პირობებშიც კი შეძლების დაგვარად დაეხმაროს გაჭირვებაში მყოფ თანამემამულეებს. საქართველოს მთავრობის არჩეული პოლიტიკა, დიალოგის გზით, მშვიდობის მიღწევა და კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარება, რაც ერთის მხრივ ითვალისწინებს 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების იმპლემენტაციას, ხოლო მეორეს მხრივ ომით გაყოფილი საზოგადოების შერიგებას, ნდობის და ურთიერთობის აღდგენას. საქართველოს მთავრობის სამშვიდობო ინიციატივა ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ არის მკაფიო განაცხადი, რომ საქართველო დაინტერესებულია აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში მცხოვრებ ადამიანებთან დიალოგით. ჩვენ გვაღელვებს მათი ბედი და დაინტერესებული ვართ იქ სოციალურ-ეკონომიკური პირობების გაუმჯობესებით, ისევე როგორც გამყოფი ხაზის ორივე მხარეს მცხოვრებ ადამიანებს შორის პირდაპირი კავშირების აღდგენით. მიმართავ ჩვენს თანამემამულეებს საოკუპაციო ხაზების მეორე მხარეს. საქართველოს სურს და შეუძლია თქვენთვის ამ ყველაფრის გაზიარება. ჩვენ ერთად შეგვიძლია თქვენთვის და თქვენი შვილებისთვის შევქმნათ უკეთესი მომავალი და ამასთანავე შეინარჩუნოთ უნიკალური კულტურა და თვითმყოფადობა, რაც ასევე საერთო მემკვიდრეობის ნაწილია. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ სულ რამოდენიმე კვირის წინ, გლობალური პანდემიის პირობებში, ქვეყნების უპრეცედენტო მაღალმა რიცხვმა მხარი დაუჭირა საქართველოს და 54 ქვეყნის მიერ ინიცირებულ ჰუმანიტარული ხასიათის რეზოლუციას აფხაზეთიდან საქართველო და ცხინვალის რეგიონიდან სამხრეთ ოსეთის საქართველო იძულებით გადაადგილებულ პირთა და ლტოლვილთა სტატუსის შესახებ, რომელიც ადასტურებს მათ უფლებას ღირსეულად დაბრუნდნენ წინაპრების სახლებში. გიორგი გახარია მისაუბრა არჩევნებზე და საკონსტიტუციო ცვლილებებზე, რომელიც მართველმა გუნდმა მოამზადა და რომლის მიხედვითაც ქვეყანა ახალ საარჩევნო სისტემაზე გადავიდა. გაეროშიც პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები თავისუფალ და დემოკრატიულ გარემოში ჩატარდება. ქართველი ერი ძლიერი და თავისუფლების მოყვარულია. საქართველოს ისტორია უძველესი, ქვეყანა კი დემოკრატიული და მომავალზე ორიენტირებული. ჩვენ ყოველთვის ვიყავით და დღესაც ვართ დასავლური ფასეულობების მატარებელი ერი, რომელიც საქართველოს მიწაზე ორგანულად აზავებდა დასავლურ კულტურას და ცივილიზაციას აღმოსავლურთან. ჩვენ გავატარეთ ისტორიული მნიშვნელობის საკონსტიტუციო რეფორმა, რომლის შედეგად 2020 წლიდან საქართველო ევროპულ საპარლამენტო მართველობაზე გადავიდა, ხოლო 2024 წელს დაგეგმილი საპარლამენტო არჩევნები სრულად პროპორციული საარჩევნო სისტემით ჩატარდება. აღნიშნული საკონსტიტუციო ცვლილება საქართველოს უახლეს ისტორიაში შექმნის სრულიად ახალ დასავლური საპარლამენტო დემოკრატიული სისტემისთვის დამახასიათებელ ანალოგს, რომელიც ჩვენ ქვეყანას კიდევ უფრო სწრაფი ტემპით წაიყვანს დემოკრატიული განვითარების გზაზე. ამ ცვლილებით მართველმა პოლიტიკურმა გუნდმა შეძლო ის, რაც ჩვენი სახელმწიფოს 30 წლიანი არსებობის განმავლობაში ბევრმა პოლიტიკურმა ძალამ გააჟღერა, თუმცა ვერავინ გაბედა, რომ აღესრულებინა. საქართველოს მთავრობა ყველაფერს აკეთებს და გააკეთებს იმისთვის, რომ ამ უმნიშვნელოვანეს მარჩევნებმა, რომლის ჩატარებაც გვიწევს, პანდემიის პირობებში ჩაიაროს თავისუფალ, მიუკერძოებელ, გამჭვირვალე დემოკრატიულ გარემოში, სადაც საერთაშორისო დამკვირვებლების მაქსიმალური დასრების ფონზე საქართველოს ყველა მოქალაქეს მიეცემა შესაძლებლობა თავისუფლად გამოხატოს საკუთარი პოლიტიკური ნება. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც პრემიერ-მინისტრმა ყურადღება გაამახვილა, ეს არის ქვეყნის ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაცია, აღინიშნა უვიზო მიმოსვლა და ასოცირების ხელშეკრულება. გარდა ამისა, გიორგი გახარია მისაუბრა ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე. ზოგადად, პრემიერ-მინისტრმა მიმართვა პანდემიაზე საუბრით დაიწყო და ამავე თემით დაასრულა, თქვა, რომ კორონავირუსი ერთობით დამარცხდება. საქართველო ევროპული ცივილიზაციის ნაწილია და ამიტომ ჩვენი ქვეყნის განვითარების გზა უცვლელია. ეს არის ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია, რაც ასახულია ქვეყნის კონსტიტუციაში და გადახედვას არ ექვემდებარება. საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება აქვს გაფორმებული. მოქმედებს უვიზო რეჟიმი, თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება. ეს ყველაფერი გვაძლევს შესაძლებლობას განვამტკიცოთ ევროპული ინსტიტუტები, განვავითაროთ საუკეთესო სტანდარტების ინფრასტრუქტურა, გავაძლიეროთ მცირე და საშუალო ბიზნესი, ხელი შეუწყოთ თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვას და მხარი აუბათ ევროპას
გამოწვევებთან გამკლავებაში. საქართველო წლებია მონაწილეობს საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში, სხვადასხვა ქვეყანაში. ჩვენი ჯარისკაცები მედგრად დგანან გლობალური მშვიდობის და სტაბილურობის სადარაჯოზე. საქართველოს შეიარაღებული ძალები ყველგან სამაგალითოდ ასრულებენ თავის მოვალეობას. 32 მათგანი დაიღუპა ამ საპატიო და რთული მისიის შესრულებისას. დღეს ჩვენ ვართ გლობალური უსაფრთხოების უზრუნველყოფის მნიშვნელოვანი მონაწილე, რადგან საქართველოს უსაფრთხოება გლობალური უსაფრთხოების განუყოფელი ნაწილია. შესაბამისად, ევროატლანტიკური უსაფრთხოების გაძლიერებაში შეტანილი წვლილი პირდაპირ აისახება ჩვენი ქვეყნის სიძლიერესა და დაცულობაზე. კოლეგებო, საქართველოს განვითარებული ეკონომიკის ქვეყნად ქცევა ჩვენი მთავარი მიზანია და ამ გზაზე შთამბეჭდავი წარმატებებიც გვაქვს. საქართველო არის ახალი შესაძლებლობების ქვეყანა, ადგილი, რომელსაც შეუძლია შესთავაზოს ის, რასაც ვერ შესთავაზებენ სხვაგან, მათ შორის სტრატეგიული ადგილმდებარეობა, სადაც კულტურულ-ენობრივი ბარიერი უბრალოდ არ არსებობს, სადაც გადასახადები მინიმალურია და ბიზნეს ეძლევა ყველანაირი საშუალება განვითარდეს. ბიზნესის კეთების სიმარტივის კუთხით საქართველო არის მსოფლიოში ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა. ჩვენ დღეს 21 საუკუნეში მსოფლიოს ვაცნობთ საქართველოს, როგორც პროგრესის, ცოდნის, კულტურის დამაკავშირებელს ევროპიდან, აზიისკენ და პირიქით, რომელიც საუკუნეების განმავლობაში დასავლური ფასეულობებით იდგა უძველესი ცივილიზაციების გზაჯვარედინზე. ჩვენი მთავარი ფასეულობა კი არის ხალხი. ხალხი, რომლის იდენტობის უმნიშვნელოვანესი ნაწილია ტოლერანტობა, მთავარი დასავლური ფასეულობა. აქ არაერთხელ თქმულა, რომ გაეროს ყველა სახელმწიფო თანასწორია. პანდემიამ ეს ნათლად გვიჩვენა. გვიჩვენა, რომ საერთაშორისო განსაცდელის წინაშე ყველა უნდა გავერთიანდეთ. გამოვიყენოთ თითოეული სახელმწიფოს უნიკალური შესაძლებლობები. სამწუხაროდ, მხოლოდ COVID-19 არ არის საერთაშორისო გამოწვევა. ასეთი კიდევ ბევრია: შეიარაღებული კონფლიქტები, სიღარიბე, კლიმატის ცვლილებები, ბუნებრივი და ტექნოგენური კატასტროფები, ტერორიზმი და საერთაშორისო კრიმინალი, მასობრივი განადგურების იარაღის გავრცელება და კიდევ ბევრი სხვა. საქართველოს მრავალათასწლოვანმა ისტორიამ გვასწავლა, თუ რა მნიშვნელობა აქვს ერთობას. ჩვენი ქვეყნის გერბზეც ასე წერია: ძალა ერთობაშია. ამ ერთობით უკვე წლებია ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს ვუდგევართ გვერდში. ამ ერთობით შევძელით უხილავი მტრის COVID-19-ის პირველ ტალღასთან გამკლავება. სწორედ ამ ერთობით უნდა დავამარცხოთ მსოფლიო პანდემია, ვინაიდან ცალკე აღებული ვერც ერთი ქვეყანა ამ გამოწვევას ვერ გაუმკლავდება. მხოლოდ ასე შეგვეძლება პირნათელი ვიყოთ ჩვენი მომავალი თაობების წინაშე, რომლებიც ამ პერიოდს შეაფასებენ როგორც ერთ-ერთ ყველაზე რთულს. ამიტომ ჩვენ უნდა მოვძებნოთ ძალა და სიძნელეების მიუხედავად ეს ურთულესი კრიზისიც განვითარების შესაძლებლობად ვაქციოთ. ეს გიორგი გახარიას პირველი და 13-წუთიანი გამოსვლა არის. აღსანიშნავია ის, რომ მიმართვა ქართულ ენაზე იყო. დიდი მადლობა ნათია. ნათია სონგულაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.